სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, დღეს საპატრიარქოში ქართველ, აფხაზ, ოს და მსოფლიოს შვიდი ქვეყნიდან ჩამოსულ ბავშვებს შეხვდა. შეხვედრა 2 საათს გაგრძელდა. საუბარი ძირითადად ქართველი და აფხაზი ერების მეგობრობასა და ამ თბილი ურთიერთობების აღდგენას შეეხო. კათოლიკოს პატრიარქთან შეხვედრა ფინეთს საქართველოს მეგობრობისა და კულტურულ ურთიერთობათა ასოციაცია ევრიკას ინიციატივითა და საქართველოში ჩამოსული ახალგაზრდების სურვილით შედგა. ბავშვები, რომლებიც საქართველოს პროექტ საერთაშორისო საზაფხულო სკოლის ფარგლებში ეწვივნენ, კათოლიკოს პატრიარქმა დალოცა და თითოეული მათგანი საგალობლების კომპაქტ დისკებით დაასაჩუქრა. მე 11 წელი ვიყავი აფხაზეთის მიტროპოლიტი. და მახსოვს, როგორი სიყვარულით ხვდებოდი თერთმეტს. ამ 11 წლის მანძილზე მე არ მახსოვს არცერთი კონფლიქტი. ასე რომ ის ყველაფერი, რაც შეიქმნა ჩვენ შორის, ეს არის ხელოვნურად შექმნილი კონფლიქტები და ჩვენ ეს უნდა დავანგრიოთ. უნდა დავანგრიოთ რით? არა თოფით და ავტომატით, არა ტანკებით და რაღაც იარაღით, სიყვარულით. წმინდა ბასილი დიდი ამბობს, რომ ბოროტება ვერ იკურნება ბოროტებით, ბოროტება იკურნება მხოლოდ სიყვარულით. და აი მე ვთხოვ უფალს, რომ ჩვენ ყველას მოგცეს სიყვარული, მოთმინება და თავმდაბლობა, რომ ჩვენ შევძლოთ, შევუნდოთ ერთმანეთს, ჩვენ შევძლოთ, მიუახლოვდეთ ერთმანეთს, ჩვენ შევძლოთ, გაიზიაროთ სხვისი სიმძიმე. აი ამისთვის შევცხოვ უფალს, რომ აღესრულოს ეს ჩვენი ცხოვრება. სოფელ ნოქალაქევში ახალი სასწავლო წელი ახალი სკოლით დაიწყება. სასწავლო დაწესებულების ძველი ხის შენობას ექსპლუატაციის ვადა გასულ საუკუნეში გაუვიდა. შესაბამისად ადგილობრივ მოსწავლეებს მეზობელი სოფლის სკოლაში უწევდათ სიარული. სენაკის რაიონში ახალი თანამედროვე სკოლა 300 ბავშვზეა გათვლილი. სასწავლო დაწესებულების მშენებლობა განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ირინე ქურდაძემ დაათვალიერა. შენდება ახალი სკოლა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი, სტანდარტებისა, რომელიც მოთხოვნად თანამედროვე ეტაპზე არსებობს. სამწუხაროდ იმ ძველი სკოლის მოსწავლეებს უწევდათ სხვა სოფლებში სიარული, თუმცა ეხლა ახალი სასწავლო წლიდან უკვე ამ სოფლის მოსახლეობას ეკრება საშუალება, რომ თავის სოფელში იარონ ახალ თანამედროვე სკოლაში, აღჭურვილოს თანამედროვე ლაბორატორიებით და ყველაფერი იმ თანამედროვე ინფრასტრუქტურით, რომელიც მოთხოვნად არსებობს. თითოეული მოსწავლეობა ამ დღეს დიდი ზეიმი იქნება და ალბათ ეს იქნება პირველი მერცხალი ამ ისტორიულ სოფელში სხვა დანარჩენი ობიექტების მშენებლობის. 40 ოქროსა და 54 ვერცხლის მედალი. სამეგრელო ზემოსვანეთის წარჩინებული მოსწავლეები განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ირინე ქურდაძემ დააჯილდოვა. მედლების გადაცემის ცერემონიალი ზუგდიდის მეორე საჯარო სკოლაში გაიმართა. განსაკუთრებით ნიჭიერი ბავშვებისა და ახალგაზრდების მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში 2010-2011 სასწავლო წლის შედეგების მიხედვით 900-მდე ოქროსა და 1000-ზე მეტი ვერცხლის მედალი გაიცემა. მედალოსან კანდიდატთა შერჩევის კრიტერიუმები კი ეროვნული სასწავლო გეგმით რეგულირდება. 2012-2013 სასწავლო წელი ახალი სასკოლო სახელმძღვანელოებით დაიწყება. წიგნების გრიფირებაზე კონკურსი განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ დღეს გამოაცხადა. თანამედროვე სალიტერატურო ნორმების დაცვა, მოსწავლის ასაკობრივი თავისებურებების გათვალისწინება, შერჩეულმა სახელმძღვანელომ 40-ზე მეტი კრიტერიუმი უნდა დააკმაყოფილოს. კონკურსი საშუალო საფეხურების სრულ ციკლსა და დაწყებითი კლასების ცალკეულ სახელმძღვანელოებს ეხება. გრიფირებული სახელმძღვანელოს ვადა 5 წლით არის განსაზღვრული და მისი ფასი 10 ლარს არ უნდა აღემატებოდეს.
დღეიდან ნებისმიერ მსურველს შეუძლია ამ სახელმძღვანელოებზე მუშაობა, ეს იქნება ისევე როგორც ჩვენ გავაკეთეთ პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით, მთლიანად ციკლი იქნება საბაზო და საშუალო საფეხურის სახელმძღვანელოებზე მეშვიდედან მეცხრე კლასამდე და შესაბამისად მეათე მეთორმეტე კლასები, ხოლო ცალკეულ სახელმძღვანელოებზე ასევე ეცხადდება გრიფირება, განცხადებები მიიღება პირველი თებერვლიდან პირველ მარტამდე, ხოლო შემდგომ უკვე კომისია დაიწყებს მუშაობას და შეაფასებს იმ სახელმძღვანელოებს, რომლებიც კომისიაში შემოვა. ყველა ფიზიკურ და იურიდიულ პირს შეუძლია კონკურსში მონაწილეობის მიღება, ვისაც ასე ვთქვათ აქვს სურვილი და შესაძლებლობა რომ დაწეროს სახელმძღვანელო, რა თქმა უნდა, თუმცა კონკურსი ძალიან მკაცრი არის, სახელმძღვანელო შეფასების კრიტერიუმები ასე ვთქვათ არის შესაბამისად 40-ზე მეტი და სახელმძღვანელომ უნდა მიიღოს ჯამური ქულების 90%-ი და მეტი, რათა მას იგი გახდეს გრიფის მინიჭების კანდიდატი.